ახლა კი უნდა გაგიზიაროთ ამბავი ადამიანზე, რომელსაც ძალიან უყვარს ძაღლები და გიჩვენოთ ოთხფეხა მეგობრები, რომლებსაც გაუმართლათ. გაუმართლათ, რადგან მათ პატრონს სულაც არ აინტერესებს რა ჯიშის და ასაკის არიან ან საიდან აღმოჩნდნენ ქუჩაში. Моклет, უკეთ რომ გაიგოთ მომდენო რეპორტაჟიდან გაიცნობთ რუსოს ქობულეთიდან, რომელმაც პანდემიის პირობებში დარჩენილი მშიერი მიუცაფარი ძაღლები შეიფარა და სახლში თავშესაფარი გახსნა. ნიგო ცეზარიშვილის რეპორტაჟი ქალის და ცხოველების მეგობრობაზე. Моклет, ჩემი დილა იწყება აი ასე, გები ცოტა ადრე, როცა სამსახურში წასვლამდე. ძაღლებს ვაჭმევ. დავაპურებ ყველას. Руса Давитадзе ცხოველები ბავშვობიდან უყვარს. ოთხფეხა მეგობრებთან თბილმა ურთიერთობამ პანდემიის პირობებში მათი ზრუნვისკენ უბიძგა. მიუსაფარ ძაღლებს მანამდე წაუვლიდა, თუმცა კორონავირუსმა მათი რიცხვი გაზარდა. ასე გახდნენ 20. ძაღლები მიყვარს ბავშვობიდან, თუმცა ბევრი ძაღლი არ მყოლია. მაგრამ ამ ბოლოს უბრალოდ ძალიან გამრავლდა ბევრი ძაღლები, რაც შესამჩნევია უკვე ქალაქში და ვერ ვტოვებ მოკლედ. Кучашин, момуқавс, авадромариан, ик умкурналоб, согчел адгилзец, ким курналоб, халакши, ромели объектептан, тумца, мере мецодебиан да момуқуебиан да модиан чемтан. Ყველა ძაღლს განსხვავებული ისტორია აქვს. Რუსოს მიერ მოწყობილ თავშესაფარში ისინი სხვადასხვა დროს მოხვდნენ. Კეთილ მეპატრონეს ოთხფეხა მეგობრებთან შეხვედრის სასიამოვნო ისტორიები აკავშირებს. Ლიმ ტკივა იმაზე, რომ ჩვენს ქალაქს არ აქვს ეს სტერილიზაცია, ქობულეთში ქალაქში ადგილზე არ არის, არის ბათუმში, აი ბოლიტი არის თავშესაფარი, ძალიან კარგი თავშესაფარი, მაგრამ თუმცა არის გამოძახებით არის, ანუ ორ კვირაში ერთხელ ჩამოდის, ანუ როცა გამოიძახებენ, მაშინ არის და ტრავმირებული ძაღლი როცა არის ქუჩაში, ანუ ამ დროს, ანუ პირველად დახმარებას უწევ ვერ აღმოუჩენ. ქობულეთს უნდა ქონდეს ადგილზე ეს თავშესაფარი, რომ პირველად დახმარება გაუწიო ძაღლებს. ეს კი ჯუსია, რუსოს და ჯუსის თანაცხოვრება 4 წელს ითვლის. ოთხფეხა მეგობარი ხვებთან შედარებით პრივილეგირებულია. ეს ის ძაღლი, რომელიც მეპატრონის სახლში ათევს ღამეს. ყველაზე მეტად მიყვარს აი ეს ძაღლი. ძაღლი ყველა მიყვარს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ძაღლი მყავდა პირველი ოჯახში, რომელიც შემოვიყვანეთ. ეს არის სახლში გაზრდილი, ანუ ერთადერთი ძაღლი მყავს ეს, რომელიც მყავს სახლში. Позитивურის გარდა ბევრია მძიმე ისტორიები. Амис მაგალითი ეს ცუგა, იგი რამდენიმე დღის წინ სანადირო იარაღით ჩაცხრილეს. Იმ ღამის თვე გაუწია პირველადი დახმარება და მყავდა მეორე დღეს ექიმთან წაყვანილი. ძაღლი არის დაბრმავებული. Ერთ თვალში საერთოდ დაკარგული აქვს ხედველობა, მეორე თვალში ხედავს ნაკლებად. Ეხლა მიმდინარეობს ამის მკურნალობა. ეს კი ის ადგილია, სადაც მეპატრონი დაავადებულ ძაღლებს უბლის. ყველა მათგანს განსხვავებული მიდგომა სჭირდება. ამაში რუსოს მეგობრები ეხმარებიან. Ეს არის ჩემი მინი თავშესაფარი, სადაც არის ტრავმირებული ძაღლები, სადაც ჩართულია ყველა ცხოველთმოყვარული, რომელიც გვეხმარება ფინანსურად, გვეხმარება საკვებით, მოკლედ ყავს ესენი ფასიან შემფარებელთან, რომელსაც უხდით ქირას. ოთხფეხა მეგობრების მოვლაზე პასუხისმგებლობას ხშირად რუსოს ოჯახის წევრებიც იღებენ. ერთ-ერთი 9 წლის ანაა მოზარდს, დედამ ძაღლების სიყვარული ბავშვობიდან ჩაუნერგა. Მე ძალიან მიყვარ ძაღლები, ვეხმარები დედაჩემ ძაღლების მოვლაში. როდესაც სახლში არ არის, მე ვული ძაღლებს, ვაჭმევ საჭმელს, ვასმევ წყალს. ძაღლებთან ერთად ცხოვრების სიამოვნების გახანგრძლივებას რუსო კიდევ დიდხანს გეგმავს.